პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისია სხდომაზე იბარებს გიორგი გახარიას. საუბარია 20 ივნისის საქმეზე. მივა თუ არა ყოფილი პრემიერ-მინისტრი, ეს ჯერ უცნობია. მის პარტიაში ამბობენ, რომ გახარია საქართველოში არ იმყოფება და გადაწყვეტილებას თავად მიიღებს. გიორგი გახარია არ იმყოფება საქართველოში, მასთან ოჯახში, მის მშობლებთან მივიდა უწყისი იმასთან დაკავშირებით, რომ ის დაბარებულია კომისიის სხდომაზე. ეს კომისია და თემა, რომელთან დაკავშირებითაც ის დაბარებულია, ეს არის 20 ივნისთან დაკავშირებით. მე არ ვიცი რა გადაწყვეტილებას მიიღებს გიორგი გახარია, თუმცა საბოლოოდ ეს არის მხოლოდ მისი ინდივიდუალური გადასაწყვეტი. მე თუ დამიბარებენ, მე რა თქმა უნდა მივალ ამ კომისიის სხდომაზე. კომისიის მანდატი გაფართოვდა, ის თავდაპირველად იყო 2012 წლამდე მოვლენების შემსწავლელი კომისია, შემდგომ უკვე მოხდა მისი მანდატის გაფართოება და ძალიან მნიშვნელოვანია და საინტერესოა ყველა იმ პირის პასუხი საზოგადოებისთვის და კომისიისთვის, ვინც იქნება კომისიაზე დაბარული, ამიტომ და დაბარებული, ამიტომ ბუნებრივია რომ ყველა ვალდებულია, იქნება ეს გახარია თუ სხვა პირი, არა აქვს აბსოლუტურად არანაირი მნიშვნელობა, მობრძანდეს და კომისიას გაცეს ის პასუხები, რაზედაც მას დაუსვამენ კითხვას.